კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. ამ ვიდეოში ჩვენ გაჩვენებთ თბილისის 16 ყველაზე ცნობად ძეგლს, ქანდაკებასა და შადრევანს ისეთებს, რომლებიც ქალაქის სიმბოლოებად და ტურისტულ რუკაზე საყვარელ ადგილებად იქცნენ. მათში გასეირნება ცალკე მოგზაურობაა დროსა და კულტურაში. თბილისმა იცის, როგორ გააოცოს არა მხოლოდ არქიტექტურით, არამედ ქუჩის ხელოვნებითაც. თითოეულ ამ ობიექტს თავისი ისტორია აქვს. უძველესი გმირებიდან და პოეტებიდან დაწყებული თანამედროვე ხელოვნების კომპოზიციებით დამთავრებული. ის აერთიანებს ტრადიციასა და ინოვაციას, კლასიკასა და თანამედროვეობას. ეს რეიტინგში თქვენ ნახავთ როგორც ცნობილ ქანდაკებას დედა საქართველო, ასევე მოულოდნელ ხელოვნების ნიმუშებს, რომლებიც ყველამ არ იცის. ჩვენ დავამატეთ ინფორმაცია ადგილმდებარეობის, ატმოსფეროს შესახებ, ასევე რჩევები, თუ როდის და როგორ უნდა ეწვიოთ თითოეულ ადგილს. ეს დაგეხმარებათ წინასწარ დაგეგმოთ საინტერესო მარშრუტი. გსურთ იცოდეთ, რომელი ძეგლებია ნამდვილად ღირსსანახავად თბილისში? უყურეთ ჩვენს მიმოხილვას და აღმოაჩინეთ ქალაქი ახალი მხრიდან. არ დაგავიწყდეთ ეს კატალოგის დათვალიერება სხვა რეიტინგებისთვის სასარგებლო მოგზაურობის რჩევებით.